პირველი ამბავი არის ჩვენი სტუმარი ნეკა დოროყაშვილი, რომელიც იყო, მან განაცხადა, რომ მე ვარ ძალიან ბედნიერი, მე ვარ შეყვარებული და არ მჭირდება მესამე მოხუცი კაცი. რა საინტერესოა. ანუ ადრე მესამე ყავდა თუ არა, ეგ ვერ გავიგე ოღონდ. ანუ შეიძლება მოხუც კაცებშია ძალიან მოთხოვნადი. აი, არ ვიცი, ეხლა უნდა გავარკვიოთ. ზოგს ერთი არ აყავს და ვურეკავთ ნეკა დოროყაშვილს, რომელსაც მესამე მოხუცი არ უნდა. და მოხუცად რა ასაკი ითვლება მაინც მაინტერესებს. შეიძლება შენც მოხუცი ხარ. დიახ. აა, ნეკა მინდოდა? ნეკა ვარ. ნეკა, ჩვენ წავიკითხეთ თქვენი სტატია, სადაც იძახით, რომ ძალიან შეყვარებული ხართ, პირველ რიგში გილოცავთ. ხო და მერე ამ სტატიაში ეწერო, არ მინდაო მესამეო უკვე ჩემ ურთიერთობაშიო მოხუციო. რა გინდა, გიორგი, რას გადავეკიდე? ხო და წავიკითხე ნიუსი, რომ რა წაიკითხე რა? რომ შენ ხარ შეყვარებული? ძალიან? ძალიან შეყვარებული ხარ? გაგიჟებული? გაგიჟებული. აი, შეშლილი. აი ესე. და მესამე არ მინდა ურთიერთობაში ვინმე მოხუციო. ვინ არის ეს მოხუცი? ხო. და ვინ არის? ნამდვილად არ მინდა. და ვინმე იყო ესეთი მოხუცი მესამე, რომელიც აღარ არა, ღმერთმა დამიფაროს, მე არ მევასება მოხუცი კაცები, მე სულ ახალგაზრდა ბიჭები მყავდა, მაგრამ ნახე რა ხდება ყავდა რა? ყველა. ანუ ოჯახიდან ბიჭო, ეს ქართველები, ქალები ისე გაიხსნენ, რომ ყველა მეორე მოხუცთან არის და მეც მიქადაგებენ, რომ ვინმე რატო არ მყავს მილიონერი მოხუცებული. ვინ რატო არ არის? აბა მინდა ვინ თქო რა, არ ცნობილი? საჭიროებ. ვინ ცნობილი ადამიანია მოხუცთან? ვინმე გახსენდება, რომ ცნობილი ადამიანი ხო. მოხუცი? საქართველოში მე არ ვარ დაინტერესებული ვინ როგორ ცხოვრობს, მე უფრო ჰოლივუდს ვუყურებ, მაგრამ რავი, შენ უფრო ეპატიჟები ხოლმე ბევრ სტუმრებს თქვენ უფრო გეცოდინებათ. ხო და ჩვენ არ ვიცი და იქნება შენ მიგვასწავლო გზა. ასე არა ვარ მე, მაგრამ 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 მგონია რომ აი თქვენ უფრო იცით ეგ ამბები რა. აი შენი ყველაზე ასაკოვანი ისა შეყვარებული, ასაკიანი, აი რამდენი გონი. წლის იყო? რამდენი ვინ წლის იყო? შენი ყველაზე ისეთი ასაკიანი, ხო? ახალგაზრდა. რას ამბობ, მე ჩემ ხელა მყოლია მხოლოდ. ანუ ბევრად პატარა. ჩემზე დიდი არასდროს. შენც აი. ასაკში ხარ. გოგო, მართლა შენც ასაკში ხარ და რა ვიცი ხო, ახლა. მეც ასაკში და ვარ. ბევრად პატარა რამდენი? 16-17? არა, რაღაცა, არა, ეგრე არა. აბა, რამოდენიმე წლით. რამდენი? ან ჩემ ხელა. შენ რამდენი? რამდენის ხარ? გითხარ, ვერ გავიგეთ რა. 34-ის. 34 ეს რატო თქვი ბოლოს რომ ვერ გაგვეგო რამდენია? 54 ანუ. 54-ის, ხო. და ვინ არის ეს შენ? 54-ის ვარ, პროსტო კარგად გამოვიყურე. ვინ არის ის შენი მეორე ნახევარი? ო, ჩოგბურთელია ისიც? ისეთი შეყვარებულია რომ გამლოკე მიმოძღვნა წარმოიდგინე. ო. რა ხდება? რა ხდება? ეგ ძალიან ჩვენ გველაპარაკები გოგო თუ რამე გრიალი გაქვს მან? მე.